გამოიცანი ფეხბურთელი მისი თვალის ფოტოთი. მესი. ანუ არ არის მესი. რონალდინიო. ეს? რონალდო. არა. კაი, ეს? ეს იქნება ენდი ქეროლი. ნეიმარი. აა. ცოტა. ეს ვინ არის? მესი რა თქმა უნდა. მეორე ფეხბურთელი მსოფლიოში. ეს რონალდინიოზე ადევს ზემოდან თვალები მესის. კაი, ეს? მეორე რომელიც აი რა თქმა უნდა, მსოფლიოს საუკეთესო ფეხბურთელი კრისტიანო რონალდო. კვარა, რონალდოს თვალებით ისევ, დემბელე. არველაძე რა თქმა უნდა. მბაპე. რა ადვილებია, ცოტა რთული. ერთ ვერ გამოიცანი. დონარუმა. არა, დედას ვიცი, რომ ყველაფერი გამოვიცანი. აი ეს როგორ არ უნდა მიხვდე? თვალები თუ შეხვდა მესია. ისე რას ფიქრობ? არაფერ სხვას. კაი, ეს? კაი რა. მბაპე. და თვალი რონალდოს ანუ ხო მარტივია, მაგრამ ტანი ეს? აქვს სხვის და ის უნდა გამოიცნო. ნუ ნეიმარი. რონალდოს აქვს ეგრევე ტანს თვალებს. ეს? ანუ ეგაა რა გეკაიფება კაროჩე. აი ბოლო შანსი რა გამოცდი. ლევანდოვსკი. ანუ გეკაიფება რომ რონალდო და მესი. ეს არის კვარა. ეს არის მესი. ეს იყო ის. აჰა. ეს ვინ არის? ეს არის ჩაკვე, ჩაკვეტაძე. ეს არის კვარა. არა, ეს უნდა გამოიცნო. ეს არის დემბელე. ხო არის დემბელე? ეს არ ვიცი. შემდეგი. ეს არის მბაპე. არ არის. ეს არის დონარუმა. კაი. მე მგონი სწორი ვარ. მესი. რონალდინიო. არა, ანუ ეს არის პასუხი. ეს ვინ არის? რონალდო. ეს პასუხს. კაი, ეს? დემბელე. შაფია. ეს? მბაპე. ჩემი აზრით რონალდინიოს გავს ძალიან. მართალი ხარ. როგორ გამოიცანი? კაი, შემდეგ. ინტუიცია. ეს უნდა იყოს დონარუმა ალბათ. აა, კვარა ყოფილა. ეს? მაშინ ეს იყოს დონარუმა. შოთია. ესეც არ ყოფილა. აი ეს. ეს ეხა კარგი, მბაპეს ვიტყვი მაინც.